თავდაცვის სამინისტროს შესყიდვებთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა თავდაცვის მინისტრმა. ცირაკლი ალასანია საქმის მასალებიდან გამომდინარე თანამშრომლების უდანაშაულობაში დარწმუნებულია მთავრობის ხდომაზე. ალასანიამ საქმის მასალები წარადგინა, თუმცა მინისტრის ხდომის დასრულების შემდეგ კომენტარი არ გაუკეთებია. საკითხი მთავრობის რამოდენი მეწევრმა შეაფასა. კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა თქვა, რომ აბსოლუტურად ბოლომდე ვარ დარწმუნებული ჩვენი ბიჭების უდანაშაულობაში და დიდი იმედი მაქვს, რომ უახლოეს საათებში გადაწყდება საიდუმლოების მოხსნის საკითხი. დღესაც მე გადავცემ პრემიერს ჩვენს მოსაზრებებს და მასალებს იმასთან დაკავშირებით, სადაც დასტურდება, რომ ეს ადამიანები არიან უდანაშაულო. ეს პროცესი უნდა იყოს და იქნება გამჭვირვალე. მომავალში ამ პროცესის გამჭვირვალობაზე პასუხს აგებს უმაღლესი ფიგურა სისხლის სამართლის დევნის სფეროში, ეს გახლავთ საქართველოს მთავარი პროკურორი, რადგან ეს არ გახლავთ იმ კალიბრის საქმე, რომელზეც შეიძლება პასუხისმგებელი იყოს რიგითი გამომძიებელი. ირაკლი ალასანიამ განაცხადა, რომ ხუთშაბათს აპირებს მოვიდეს დოკუმენტებით და ფარობას წარმოუდგინოს მისი ხედვა არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით. თავდაცვის მინისტრი ენდობა თავის თანამშრომლებს, დარწმუნებულია მათ უდანაშაულობაში, ხოლო მე დარწმუნებული ვარ თავდაცვის მინისტრის პოზიციაში.